და ექსპერტები დაღესტნის საზღვართან მიმდინარე მოვლენებს აფასებენ. Ექსპერტი კავკასიის საკითხებში მამუკარეშიძე არ გამორიცხავს, რომ წუხელ ლაფანყურში ჩატარებული სპეცოპერაცია შესაძლოა სერიოზულ საომარ დაპირისპირებებში გადაიზარდოს. Არეშიძის თქმით, არ არის გამორიცხული ხელისუფლება სპეცოპერაციის ზუსტ მიზეზებს მალავდეს. Სოსოცის ტარეშული კი აცხადებს, რომ დაღესტანში ამ ეტაპზე რთული ვითარება ექსპერტი არ გამორიცხავს სამხედრო დაპირისპირებასაც. Situația Dagestanului ძალიან ძვირია ამ პროვოკაციის გარეშეც მიმართულება პროვოკაციისა გასაგრილია გათვლილია მრავალწლიან გამოცდილებაზე როგორც ქართული ისე რუსული მხარისა და ახლა მთავარია სამუდამოდ არ გადავიკიდოთ დაგესტანლები ჩვენი მეგობარიერი რომელსაც როგორც თავად აღწყდებენ არაფერი აქვს საერთო იმ პროცესთან რაც მიმდინარეობს ახლა კავკასიონის მისადგომებთან საზღვისპირა რეგიონები, პირო როგორც სახელმწიფო ისე პირებითი საზღვისპირა რეგიონები არის განსაკუთრებულად საფრთხილო თემა, იმიტომ რომ რუსების მხრიდან უამრავი ჯარი დგას, უამრავი. Როგორც აფხაზეთში, ისე სამხრეთ ოსეთში, ისე საზღვარზე სულავენ ახლა. Შაქლში მაგალითად პირდაპირ არის ხა დგას გრადები საქართველოს მხარესკენ, ისე იგი იღურება, მაგრამ ეს როგორც რუსული სამხედრო ასე იგი სამხედრო პოლიტიკური ხელმძღვანელობა აქვს, ეს არის აი ამ კავკასიური სწავლების კონტექსტში. Მოკლედ ძალიან რთულია, ესე იგი იმდენად ბურუსით არის ყველაფერი მოხდული, ჯერჯერობით თქმა რამის არ შემიძლია, ერთადერთი რა შემიძლია თქვა, ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმისთვის, რომ არ მოხდეს რამე პროვოკაცია. Განსხვავებულად აფასებს ლაფანყურში მიმდინარე მოვლენებს პოლიტოლოგი ნიკოლოზ ჩიტიძე, ის მიიჩნევს, რომ საქართველოში დესტაბილიზაციის გამოწვევა რუსეთის ინტერესებში შედის, აქედან გამომდინარე ის არ გამორიცხავს, რომ დაღესტნის ტერიტორიაზე მოქმედი 17 კაციანი უკანონო შეერაღებული ფორმირება საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის შესაბამისი სამსახურების დავალებით გადმოვიდა. პოლიტოლოგი ფართომასშტაბიანი სამხედრო დაპირისპირების ალბათობას სკეპტიკურად უყურებს. შესაძლებელია, რომ სწორედ რუსეთმა ხელი შეუწყო ამ ბოევიკების გადმოსვლას საქართველოს ტერიტორიაზე, ანუ რუსეთის მიზანი დაღესტანში არის ერთი მხრივ თქვა, ან ბოევიკების განადგურება, ან ყოველ შემთხვევაში მათ შესაბამისი ზეწოლის მოხდენა, რათა ისინი მათ დატოვონ დაღესტნის და შესაბამისად რუსეთის ფედერაციის ტერიტორია და თქვა გადმოვიდნენ საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ იგივე თუნდაც აზერბაიჯანული ერთ-ერთი საინფორმაციო სააგენტო აუცილებს ინფორმაციას, რომ რუსეთ-საქართველოს სახელმწიფო საზღვრის დაღეტნის მონაკვეთთან სადღაც 2500-მდე რუსი სამხედრო არის მობილიზებული და 300-მდე ერთეული ჯავშან ტექნიკა არის მობილიზებული. მაინც ნაკლებად მოსალოდნელია, რომ მსგავსი მოვლენების ესე იგი შემდგომში კიდევ უფრო დაძაბვა მოხდეს.